საქართველოში საგზაო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების მიმართულებით არაერთი პროექტი ხორციელდება. Წლის ბოლომდე ჩქაროსნულ ავტომაგისტრალზე სამტრედია-გრიგოლეთის და გრიგოლეთი-ქობულეთის მონაკვეთები შევა ექსპლუატაციაში. Ასევე წლის ბოლომდე დაგეგმილია რიკოთის საუღელტეხილო გზის გარკვეულ მონაკვეთებზე ავტოტრანსპორტისთვის მოძრაობის გახსნა. Რა პროექტები განხორციელდა ქვეყანაში 2022 წელს და რა გეგმებია 2023-ში, სტუმართან საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარესთან Patron Gheorghe, ți-ai retălat în etat visa ubrept. Mogă să-l mai patron Gheorghe, mă adlobam, cum robi stuis. Da, uite, scot, tu ești cu lazem nici nu aluani ambit, cu am uit citro, a te kember si cum exevis dre, profesiul i dre, cu ani, rogor agnișne sa cartulul și exevis dre cels. Cel simbolul a tarinișna exevis dre, mi-a pirulic și mă adlobas, mă biftit studia și moțul visa tuis. Ყველა მეგზევეს ამ დარგში მოღვაწე ყველა მეგზევეს მიულოცავ მეგზევის დღეს უსრულებ წარმატებას და მეტ ინფრასტრუქტურულ საგზაო ინფრასტრუქტურულ პროექტების განხორციელებას ჩვენს ქვეყანაში ხოლო სიმბოლურად ჩვენ წელს აღნიშნეთ მეგზევის დღე და გავხსენით სამტრედია გრიგოლეთის მეოთხე ლოტის 10 კილომეტრიანი მონაკვეთი, ასევე გრიგოლეთი ქობულეთის 14 კილომეტრიანი მონაკვეთიდან 5 კილომეტრი და ეს იყო ჩვენი სიმბოლური ესე ვთქვათ აღნიშვნა მეგზევის დღისადმი და ასევე და ჩვენ ძღოლებ შეგვიმსუბუქეთ გარკვეულ ადგილებზე გადაადგილეს ზოლიანი მაგისტრალი, რომელიც უკვე დასრულდა და სამშენებლო სამუშაოები ლოტი 4-ზე დასრულდა, ხოლო გრიგოლეთი ქობულეთის დანარჩენ 14 კილომეტრიან მონაკვეთზე 5 კილომეტრი დავასრულეთ, დანარჩენ 9 კილომეტრიან მონაკვეთზე ასევე აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები და მთლიანობაში 2023 წელში უკვე აღნიშნული მონაკვეთი უკვე დასრულებული იქნება და ესეც ექსპლუატაციაში შევა და შეუერთდება აღმოსავლეთ დასავლეთის მაგისტრალურ გზას. მშვენიერი ამბები გვაქვს, ეს მეგზევის დღესთან დაკავშირებით, რაც ასე ვთქვათ, რა პროექტები ჩაუშვით, მაგრამ მთლიანად 2022 წელი რო შევაჯამოთ, რა მონაკვეთები გაიხსნა, ახალი გზები, რა პროექტები დაიწყო, რა დასრულდა, მოკლედ რო შევაჯამოთ 2022 წელი. 2022 წელი ძალიან გარდამტეხი წელი იყო, ჩვენ უწოდებთ გარდამტეხ წელს 2022 წელს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები მიმდინარეობს საქართველოში, გზების ინფრასტრუქტურული განვითარების თვალსაზრისით და ძალიან ბევრი პროექტი მათ შორის მე შემიძლია აღვნიშნო, მაგალითად წითელი ხიდზე, სადაც დებედას ხიდი, სადაც ჩვენმა ორმა რესპუბლიკამ, საქართველოსა და სომხეთის რესპუბლიკამ შეძლეთ ერთობლივად ავაშენეთ ორი ახალი ხიდი და უკვე შევიდა ექსპლუატაციაში და სარგებლობა, რომელმაც გააუმჯობესა მიმოსვლა ორ ქვეყანას შორის, ეს იყო რაღაც მაგალითი, თუ როგორ უნდა ითანამშრომლონ ორმა პარტნიორმა ქვეყანამ ერთი მეორესთან და ჩვენ ერთად შევძლეთ აღნიშნული ხიდის დასრულება. ასევე გარკვეულად ჩვენ დავიწყეთ კახეთის მიმართულებით მაგისტრალური გზების მშენებლობა, ასევე დავიწყეთ სამტრედია-გრიგოლეთის მესამე ლოტის მშენებლობა, სადაც უკვე სამობილიზაციო სამუშაოები დამთავრებულია და უკვე სამუშაოები გადადის აქტიურ ფაზაში და უკვე ორ წელიწადში აღნიშნული მაგისტრალის უკვე 12 კილომეტრიანი მონაკვეთიც დასრულებული იქნება. და ასევე ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი დავასრულეთ წელს 2022 წელს და ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურულ პროექტებში შევიტანეთ გარდამტეხი და სამუშაოები დასრულების ფაზისკენ გადავყავს უკვე და 2023 წელი იქნება ყველა იმ წელს განხორციელებული პროექტის და გარდატეხილი პროექტების დასრულების წელი ზუსტად. მშვენიერი ამბებია მართლაც, მაგრამ ჩვენ ყველაზე მეტად მე მგონი დღეს რიკოთის ჩქაროსნული მაგისტრალის მშენებლობა გვაინტერესებს, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი კვანძია ჩვენ საგზაო ინფრასტრუქტურაში. ამ პროექტზე რამდგომარეობა გვაქვს, რამე სიახლე არის, რამდენად თვითონ ერთი მონაკვეთი გაიხსნა, ხო? უკვე კიდევ ერთი პატარა მონაკვეთი, ცირე გადართვები, რომელიც საჭიროა ტექნოლოგიურ პროცესთან და მშენებლობის პროცესთან გამომდინარე, ჩვენ გავხსენით გარკვეული მონაკვეთი, მაგრამ წლის ბოლომდე კიდევ გარკვეული მონაკვეთები დასრულებული იქნებოდა გახსნილი. ძალიან აქტიურად მიმდინარეობს 52 კილომეტრიან მონაკვეთზე მშენებლობა, თქვენიც
citro otmuzat, hexmete, hedida, ormuzat, hertmete, guirabi, unda, șendes, da, samus, samus, da, ti procenti, trijana, tam ormuzat, ormuzat, kilometri, onako, se samus, da, ti procenti, uke samus, više sulebulia, ta sulebulia, samus, da, i ta poblugat, mi dinareus, agnișul, trijana, ormuzat, ormuzat, kilometri, anze, samus, vizgan, hoțele, ce în august, kvi, avnișne, slizbolul de garko, uli, onako, tebi, ta sulebulia, uke, ne vahodom, trijana, baši, ori, ta sulebulia, sami, celi, uke, ikneba, ricotis, uvelte, hilis, ta sulebulia, celi, da, ce în și vă citez vitro, uriața sus de Santos, Liana, Tesmona, pe teorie, 20 km, iar Mona, pe teorie, da, sulot, da, și anul misiei exploatării și mireva și eu. Ibator, ai, coșeti, cum bi sahal există proiect de trocuit, hrate, teorie, se trocuit, ori cât zamni, șnalovani, kiri, koti, șelba, cu lasguat, suhep, desmagram, tau, smașta, burobit, odkvat, arhitecturul, sa inginu, gadat, scoate, bi, test proiecti, martlas, unicaluria, bolus, dublos, 3 km, iar guira, bișende, baho, acram, dugomare, oba, bo. Da, getahmem, coșeti. Etikobis Monacote, Saris, Calculat, Ahali epoca, Saxon Engineeria, Shida, Ahali epoca, Period Sknis, Saxon Engineeria, Tausi, Construcțiul Liga, dați cu telectrum, Scausi, Proiecti, Sakatuloși, Argan Horțele, Vulada, Meșemi Leotcaro, Armusalit Europa, și Scausi, Proiecti, Argan Horțele, Vulada, Schra, Kilometri, Ani, Ucueti, Arcane, și Guirabi, 20 metri diametri, Saiseti, Construcțiul Liga, dați cu Shendeba, Antra, Kilometri, Ani, Guirabi, Tanukue, 8 km, 8 hase, უკვე გაჭრილობდა წლის ბოლომდე უკვე 4 კილომეტრი ნახევარი გაჭრილი იქნება და დასრულებული იქნება ასევე მას უკეთდება გვერდზე საევაკუაციო ასევე 9 კილომეტრიანი გვირაბი საიდანაც უკვე 3600 მეტრი იქაც უკვე გაჭრილია და მაქაც აი მონაკვეთშიც მიმდინარეობს სამუშაო თლიანად 53 კილომეტრიანს თუ ავიღეთ გარდა ამ 9 კილომეტრიანი გვირაბისა შენდება დამატებით ასევე 4 გვირაბი და 5 ხიდი რომელიც კონსტრუქციულადაც ეს ხიდები ძალიან მნიშვნელოვანია თაღოვანი ხიდი რომელიც 400 30 metri sigzisa da tavisi mnishvelobit tavisi vizualidan konstruktsiuli gadaqvetulebit zalyan lamazat chdeba agnishul bunebashi da akat zalyan aktivurat mimdinareobs samushaveb da chven varaudot ro 2024 tsels es proektis tlianat ikneba dasrulebuli da gadaqchis im problema sats povoltvis khonda azbegis munitsipalitets kobi gudauris monakvets totsa tlian zamtarshi faktivurat gze chaketili iqo da gauvali iqo da stepantsminda Azbegis municipalitatea moțcuetele i-au dat acest acat uz dapalazem nișelor, că de vam proiecti la țară, se sari som, cu daus ahali, cu kilometri ani, mi se sveli ga uketeva, romenții kneba, beurat lup sau tro, beurat confortul, ta upromim zid vezgaftis, cu dauris culor, sau gol santris culor. Kibatonov, Zank, Argi, Ambebigua, cam martulet, magram problem, uria, ehla, gadeat, gileba, uka, kahetis, mi martulet, ha, gansa, cu trebita, istoristul, inakade, bis, mudraoba, Zank, artulebulia, sa zaphuli sezon, și nișnolovna, da. Am mi martulet, ramdenat, suicid, dat, rebulia, akram, gomare, oba, goksta, ta rezumire, bacoga, uka, tot, batonov, Georgi, sa reabilitacio proiecte, bis, uaxenot, kahetan, etat, mitrog, zeps, reabilitacia, cirdeva, aramarto, ahalek, zeps, Cahetis mimartule, pentru a-ți asusta urcă, și în Dauvic, ca tot soliani automagistrali, și în Evlobat, Tlianova și Bakurcihe, Tvilisi Bakurcihe, sunt mimartule, pentru a-ți asusta urcă, kilometri, ani Monaco, etc. Rumesc, ascendeba, tot soliani automagistrali, pirveli etapi, și în Dauvic, ca tesari, pirveli, uzdat cu 5 kilometri, ani Monaco, etc. Rumesc, sam lotat, harista, popili, sam Monaco, etc. Samive Monaco, etc. Activurat, mi-am dinareu, samușavi. Da, პირველი მონაკვეთი უკვე 2023 წელს იქნება დასრულებული, ხოლო დანარჩენი ორი მონაკვეთი 2024 წლისათვის უკვე დასრულებული იქნება. ასევე ეს ვაზიანამდეა პირველი საგარეჯომდე, რომ ასევე ჩვენ უკვე სატენდერო პროცედურები მიმდინარეობს და საგარეჯო ბადეაური 17 კილომეტრიან მონაკვეთზე ალბათ მომავალ წელს უკვე ჩვენ ამ მონაკვეთს დავიწყებთ სამშენებლო სამუშაოებს და მისის ორ წელიწადში უკვე დასრულებული იქნება და უკვე გეგმაზომიერად მიყვებით შემდეგ კახეთის მიმართულებით ამ 85 კილომეტრიან მონაკვეთს. Ასევე კახეთის მიმართულებით თქვენი ციტრო 2021-ში დაამთავრეთ ბაკურციხის გურჯაანის შემოვლით იქ და ეხლა აქტიურად მიმდინარეობს აი ზუსტად ამ ტრანსფერ მიმდინარეობს ბაკურციხე წნორის მიმართულება რომელიც ძალიან ცუდ მდგომარეობაშია ასე რომ თქვა და ორგობაში უწევთ ფაქტიურად ავტოსატრანსპორტო საშუალებების გავლა და ჩვენ იქ 16 კილომეტრიან მონაკვეთს უკვე აქტიურად ვაშენ. რაც შეეხება სარეაბილიტაციო პროექტებს ჩვენ გარდა მაგისტრალური გზების ყოველწლიურად ძალიან დიდი ინვესტირებას ვახდენთ შიდა სახელმწიფოებრივი გზების განვითარების თვალსაზრისით 287 პროექტი მიმდინარეობდა წელს 2022 წელს მთლიანობაში საავტომობილო გზების დეპარტამენტის მიერ საიდანაც 120 პროექტი უკვე დავასრულეთ
Huta samzat kilometram de gaz ce autoret reabilitația de perioadul lui șechete, ba tertme de kilometri, napis samagri samșo, bigano horcielet, uzdat hameti hidis, reabilitația da, amșene bloba gano horcielet, da, es proiecte, bi povolt zlurat gzilde, vada, momo alice elica, ai starcenili, a samzda șudi proiecte, da, ide vrome za cemate, ba povolt zlurat, a ide upro, momo e valdo, orieta sa zda samce, su prometi sa kakakete teba. Caș tam peci navida, maștaburi ricobia, didi madlova, batono Georgia, am istorie cu un momoval sensat, gawag zeluta, ceva jamot, sagzau infrastructurist, mi-ar